მე აქ ვარ რა, ნუ მოკლედ და 7-ზე გავიდა. ლევან შემოვიდა. თანამედროვე ტექნოლოგიები გვინდა რომ გაგაცნოთ, ისიც იცნობ კიდევაც, რომელიც მიიღებს ამ სატელიტურ ინფორმაციებს და უშუალოდ ამ ჩვენი მოქალაქეები არიან გამწარებულები, იმიტომ რომ არის გადაფარვები ბევრი და აი ამ აპარატით ვინც არ აზომავს, ის ვეღარ იქნება საქართველოში ამ ზომები. აი ეს არის ჩვენი გადაწყვეტილება. დღესასწაულში, რომელიც არის სახალხო ზეიმი, ჩვენი თავისუფლების დამოუკიდებლობის დღე, იუსტიციის სამინისტრო აქტიურ მონაწილეობას ღებულობს და ჩვენ როგორც ცენტრალური აპარატი, ასევე 11-ვე სიპი, რომლებიც საქართველოს მოქალაქეების პროგრესისთვის, სიახლეებისთვის და დამოუკიდებლობის განმტკიცებისთვის მუშაობთ, არიან აქ წარმოდგენილნი. ძალიან ბევრი სიახლეა. შეუძლიათ ადამიანებს აიღონ დღეს მხოლოდ აი აქ ცისფერ გალერეასთან ჩვენს სტენდებზე პირადობის მოწმობა უფასოთ და შეცვალონ ძველებური ქორწინების მოწმობა. თუ არ მოსწონთ, აიღონ ახალი, აგრეთვე უფასოთ და ძალიან ბევრ სიახლეს გაეცნონ. აგრეთვე გვაქვს შესაძლებლობა წარმოგიდგინოთ ეროვნული არქივის ძალიან ბევრი რელიქვია, რომელიც ჩვენი ეროვნული მეხსიერების ნაწილია და რაც მთავარია და ჩემთვის ამაყვა ძალიან ბევრი ინოვაცია, რომელსაც ჩვენი არაერთი სიპი ახორციელებს. ამიტომ ჯერ კიდევ არ დასრულებულა დღევანდელი დღე და ყველა მოქალაქეს მოუწოდებ, მოვიდეს, გვეწვიოს და დაათვალიეროს ეს საინტერესო სტენდი.